აღდგომა ქრისტიანული სამყაროს ყველაზე დიდი დღესასწაულია, გამორჩეულიც და ამიტომაც მის ეპითეტად სიტყვა ბრწყინვალე გამოიყენება. ამ ბრწყინვალე დღესასწაულის დადგომამდე სულ რაღაც საათები რჩება, მაგრამ აცხოვრის აღდგომის პირველ ნიშანს სასულიერო პირების განმარტებით მორწმუნები სწორედ შაბათს იღებენ. ეს ნიშანი იერუსალიმში მაცხოვრის აღდგომის ტაძარში ცეცხლის გარდამოსვლაა, ტრადიცია, რომელსაც წლიდან წლამდე იერუსალიმში ჩასული პილიგრიმები ელიან და რიტუალი, რომელსაც მილიონობით ადამიანი ტელეეკრანებიდან ადევნებს თვალს წელსაც განმეორდა. ორწლიანი პანდემიური შეზღუდვების შემდეგ მომლოცველებმა ყველა რიტუალი ისე ჩაატარეს, როგორც ეს საუკუნეების განმავლობაში ხდებოდა. იმედის გადამღებმა ჯგუფმა წელსაც არ უღალატა ტრადიციას, ვარლამ წიკლაური და ბორის ფოცხიშვილი მაცხოვრის აღდგომის ტაძარში იმყოფებოდნენ და ამ ემოციას ეთერშიც გაგვიზიარებენ. Tia Cristi აღდგა ულოცავ სრულიად საქართველოს მაცხოვრის საფლავიდან წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას. იერუსალიმში მართლაც საოცარი განწყობა, მაცხოვრის აღდგომის სახელობის ტაძარში მომლოცველთა რიგი არ წყდება. Მომლოცველთა ნაწილს წმინდა ცეცხლის საკუთარ სახლში, ნაწილს კი სამშობლოში მიაქვს. ტრადიციის მიხედვით მაცხოვრის აღდგომის სახელობის ტაძარში მობრძანდა იერუსალიმის პატრიარქი თეოფილე მესამე, იგი კუკლის წინ განიმოსა და კვართით და სანთლით ხელში შებრძანდა მაცხოვრის საფლავზე და რამდენიმე წუთში გამოაბრძანა წმინდა ცეცხლი. წმინდა ცეცხლი ტაძარში მალევე გავრცელდა, ტაძარში ისმოდა ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. Აი ეს სიტყვები სხვადასხვა ენაზე, იქ იყვნენ ქართველი მომლოცველებიც, გალობით და ლოცვით შეხვდნენ მაცხოვრის აღდგომის საფლავიდან წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას. რაც შეეხება წმინდა ცეცხლის ჩამობრძანებას საქართველოში, დელეგაცია უკვე გზაშია. წმინდა ცეცხლს საქართველოში თბილისის დროით ზუსტად 11 საათზე ჩამოაბრძანებენ. Მაცხოვრის აღდგომის სახელობის ტაძარში წმინდა ცეცხლი თბილისის დროით ზუსტად 15 საათსა და 32 წუთზე გადმოვიდა. ტრადიციულად კუკლიდან წმინდა ცეცხლი იერუსალიმის პატრიარქმა თეოფილე მესამემ გამოაბრძანა. ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. ეს სიტყვები მაცხოვრის აღდგომის ტაძარში სხვადასხვა ენაზე ისმის. მორწმუნეები ერთმანეთს ქრისტეს აღდგომას ულოცავენ. ქრისტე აღდგა! ქრისტე აღდგა! Cristi Azga, ha ho, cuela zgilotsav. Te sakartvelos. Gaikhare, gilotsav, gilotsav. Cristi Azga. Წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას ტაძარში დილიდან ელოდებოდნენ მორწმუნეები. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ პილიგრიმებთან ერთად იყვნენ ქართველი მომლოცველებიც. Სასწაული დღეა, ქრისტე აღსდგა, ხალხო გილოცავთ, რომელს დაესარით, დაეჩვენ გულებში იშვას ქრისტე, სიხარული, სიყვარული. ძალიან ბედნიერები ვარ, სიტყვებს ვერ პოულობთ. ეს არის ჩვენი ქრისტეშობა, სასწაული, არ შემიძლია საუბარი. ღვთიური ცეცხლის გარდამოსვლის შემდეგ სწორედ მაცხოვრის აღდგომის ტაძრიდან იწყება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის აღნიშვნა. წმინდა მიწაზე შეკრებილი პილიგრიმები მთავარ რელიგიურ რიტუალს ტრადიციულად განსაკუთრებული ემოციით შეხვდნენ. ტრადიციის მიხედვით წმინდა ცეცხლის გარდამოსვლამდე არაბი ქრისტიანები ტაძარში ყიჟინით შევიდნენ. კუკლიაში შესვლამდე პატრიარქი თეოფილე საგანგებოდ გაჩხრიკეს. მანამდე კი ტაძრის გარშემო ლიტანიობა შესრულდა. წმინდა ცეცხლი ისრაელში საქართველოს ელჩს ლაშა ჟვანიას და მამა შალვა კეკელიას პირადად გადასცა იერუსალიმის პატრიარქმა თეოფილე მესამე. ღვთიურ ცეცხლს საქართველოში თბილისის დროით 11 საათზე ჩამოიტანენ და სამების საკათედრო ტაძარში მიაბრძანებენ. ტრადიციულად წმინდა ცეცხლის წესი შესრულდა აღდგომის დიდ შაბათს და საქართველოში გამოემგზავრება ტრადიციულად 95 წლიდან ყოველწლიურად ჩამოდის ცეცხლი საქართველოში. წელს ჩვენ მივიღეთ ცეცხლი მაცხოვრის საფლავიდან და შემდგომ ყოლოცვა კურთხევა იერუსალიმის უნეტარესი პატრიარქი თეოფილესი, მან დალოცა ქართველი ერი და მშვიდობა და სიხარული უსურვა. ძალიან დიდი ბედნიერება, სიხარულია, ქრისტე აღსდგა, გაიმარჯვა სიკვდილზე ღმერთმა და ამით ყველასა დაგვამარჯვებინა და მოგცა იმის უფლება და იმისა, რომ არადილოდ ვიცოცხლოთ, ღმერთში ვიცოცხლოთ. საოცარი სიხარულია. სიტყვებითაც კი ამის გამოხატვა არის დაუჯერებელი და წარმოუდგენელი და დღეს აი ამ წმინდა ცეცხლს მივარწმუნდით საქართველოში ის უწმინდეს პატრიარქს, ჩვენ სამეფო პატრიარქს, ჩვენს მამას, ჩვენს ავი აი გამახლებულს და ჩვენი ქვეყნის უშა ამადამეს მიუტავთ ამ წმინდა ცეცხლს და საქართველოში დაავრცელდება ეს წმინდა ცეცხლი და
esiparul, mai zgres, ai mtaza și trialeps. Mi-a dat el spăcana smoetmino, se sa ce ne emigrate, mi-a dat ce mi-a dat gana, pe la nimeni da, da, o să da, mi-a dat pe la da, nu, sa catolo, și da, si cateți, aloba, madri, ce spăcana smoetmino, armua. Ierusalimi მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. Პანდემიის დაწყებიდან დღემდე ბოლო ორი წლის განმავლობაში პილიგრიმებს მხოლოდ წელს მიეცათ იმის შესაძლებლობა, რომ მაცხოვრის საფლავიდან გადმოსული წმინდა ცეცხლის საკუთარი თვალით ენახათ. Ierusalimში წელს განსაკუთრებული ხალხმრავლობაა.